Ese ignori, amisu ni ana kapel aritza. Atidor zatawash. Zat khuari. Khoti ragas. Ese ixo bolosera una gadebego agles kulminatsia irasteba kanashi. Ero erotikuli indiburi serai. Eh? Indiburi sera una gadebego. Zadari mamiguane terrorisho zore. Terrorisho zore. Ari ari gaso. Terrorisho zore bijeri nego rokhome alitsire kwamenyo. Shevaria soga terrorisho yo male bolu gregase putave kwalabes. Bije shevaj ben. Ბეთონ ერთეთ რომელსაც დაოქიძე მაგა დაოროლზე თქვენ შორის. ბეთონ აიმას მერე მიხავს ხანაში ხანის დასათვალიერებლად. ხო და იქ ხდება რა ხდება მერე ხანაში რა შეიძლება გამიგე. გუარი გასაგებ მიმიში აი. გასაგებ შეიძლება ოპერატორი ხარ მაცად მიმიში. მიგედე გასაგები არის ხო? ამისი ახლა მომაი თავადორის შესრულებელი გოგო. და მისი კერძი დაახვაზე ნუ გამონეჩები და ხარ ეგეთ ერევი. Patrón, ¿qué es eso? ¿Se me toquís, patrón? ¡Si jajan a tu toque, no cuide, mamá! ¡Sale, me meto de chocos! ¡Sale! ¡Samuí, ojo! ¡Ojo! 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 ¡Ay, te da! ¡Madre mía! ¡Ah, es sari! ¡Ah, sari! ¡Erdi tuti! ¡Erdi tuti! ¡Ya, fama, sari! ¡Una que veo, remedicina! ¡Ya, no me disuadas tú, me iba a quedar otra cosa! Ori შეიძლება იგი შენ გადიბაცარი ეპიზოდი მაგრონის არა ნებერო ეპიზოდი შენს გამოგხდი მე ახლა წარმოიდგინე ხურგისერი რა სიტუაციაა და მე იყვანი აქამდე ახლა აკარ სიტუაციაში მე იყვანი და მე ახლა და მე ეფერე ასე პირნაპირა ნაის ხუჭი მივან ასე პირნაპირა ნაირად ვიცი სახში მაინც ვიყვან ბატანა დევინოცე ვიცი მე იყვანი და დევინოცე ხოლა ერთად დავაწე რომ იუჩები მიდი მეჯო მიდი ეს არის საქმე შეგედე რა მარი მოგვარი მიდი და ურადე და კონგელი ვიტ მიდი კონგელი რატნები და გოცი ფილმა არის ეს ვიდეო აი ხა მაცადე შენ მაცადე შენ ოპერატორი ხარ მიდი მიშვი მაცადე მიდი სერას მიყვები მიდი ამისვინა ამისვინა ძალიან შენი სახელი მე ვიცხარ სათაური რა გაი აი დიდო დიდო არჩიხობის ფალაირა ახერია გადა ერთიდან არ მარცხენ მოხდება რა ეს მე კინოში ვითომ ხდება და შენ უნდა იგულისხმო გამიგე იგულისხმო უნდა იგულისხმო რა გინდიბული ურდიებაა უნდა იგულისხმო გასაგებია კი გასაგებია ო თუ გასაგებია დიდი გამიგეთ ახლა ეს დიდი გადაიღეთ გადაიღეთ იგულისხმო მე რა უნდა მისი და ვიდეო ფილმამ იყვანეთ ესე ვიდეო მინისტრი ესე მე გასაგები ვიდეო შენ ოპერატორი ხარ ვიდეო ბასტი მიდი ვიდეო მიდი მიდი ახლა მიდი მოხვიე ხელ მიდი შენ ეხვიე მიდი ვიდეო ამ შენ მე მოხვიე რა პარკი ნომიოა ამისვერი აგე დიდო ამხერი აგე მიდი მიდი დაადები ხელ იქნება გეზე მიდი მიდი მოკიდე ხელ იქნება და არ იკმინება მიდი აუ ჩემი ბაიო. ოი, ანაირი შენი არის სიმსკი რა გამაგონია აბენ ვირუსი გადამდოს. ტელიზამ წარმიჭი ძირს გამოუშვიშტი გამარები და ვი. ეს მე მომიყარები ვინარი. მე რა მივიშვი. მე გაჭერდი შენ ვიდი გაჭერდი ძალი ვიდი არ გინდა ვიდი ჰოლივუდი. ჰოლივუდი ვიცდები არ გინდა რო გახდე. თოხნიემ ევროპიანი ვიყავი გადაი გადი გამოდი ეგე. გამოდი ეგე ეგე გადი და მალე მეძავი. აბი შენ ვიდი აგენ ვარ მე ხო მიხარე ხო რეგისტრაცია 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 ხო რეგისტრაცია
Action! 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 Action!
რა სახი აქვს? რა სჭირს? დედა. მოდი, ხარი. სადა იყო ხარი? აი, მოდი. აი, ეს მომიდა მომარ. მოდი, ბიჭო, აგე. რა დაレვი ამას? აჩე მეტი დონა. დონები. ისი დონა დონები. ვიარეს. Ah, yeah.